დავაი. როგორც ყოველთვის, კვირა დღეს უკრაინელების აქციაზე ვიმყოფებით. რამე თუ დღეს როგორც არასდროს ისე უნდა უკრაინელებს გვერდში დგომა და ერთი რამე მინდა რომ ვთქვა, ზელენსკის რეიდი კი არა მარტო უკრაინელებში და არა მარტო ბელგიელებში თუ ფრანგებში იმხელაზე აიწია. ამერიკაში რო უყურებ სიტუაციას, მე მგონია ამერიკაში რო შეიყაროს კენჭი ზელენსკი, ტრამპს მოუგებს ნამდვილად რა. ნუ ისეთი გმირობა, ისეთი აი უდრეკობა გამოამჟღავნა ტრამპთან. მინდა გითხრათ, რომ ალბათ ვარესად გავაშკაცებული და უფრო მონდომებულები არიან უკრაინელები და ხვდებიან მიუხედავად ყველაფრისა, ისინი მაინც გაიმარჯვებენ, ამით ჯერათ და ამით იცოცხლობენ ყოველ წუთს. და არ ვიცი რა, მე მინდა რომ აი ეს ენერგია, ეს იმედი, ეს გამარჯვების ჟინი ქართველებს გადმოგვდებოდეს და აუცილებლად გავიმარჯვებთ, ვარ დარწმუნებული ამაში, როგორც გაიმარჯვებენ უკრაინელი ერი, ისე გავიმარჯვებთ ჩვენაც. მე ამაში ვარ დარწმუნებული. ამის იმედით დავდივარ ყოველ კვირას აქ. ამის იმედით ვიგვიძებ ყოველ დღე დილას და ამის იმედით მიღამდება ყოველი ღამე. მადლობთ ყურადღებისათვის.